რუსთავში სტუდენტური სტაჟირების პროგრამის მართე შენი ქალაქის ახალი ეტაპი დაიწყო. რუსთავის მერის ეს ინიციატივა უკვე მეხუთე წელია ხორციელდება და ქალაქის მართვაში ახალგაზრდების ჩართვას, შემდგომში კი მათ დასაქმებას ისახავს მიზნად. მართე შენი ქალაქის მონაწილე ახალგაზრდები სტაჟირების პროცესში მერის ყველა სამსახურის მუშაობის სპეციფიკას ეცნობიან. ამ ახალგაზრდული პოლიტიკის მეშვეობით მუნიციპალურ სამსახურებში უკვე დასაქმდა პროგრამის მონაწილე 50-ზე მეტი ახალგაზრდა. მართე შენი ქალაქი არის ძალიან საინტერესო პროექტი, რაც ყველაზე მთავარი არის ჩვენ, ანუ სტუდენტებს გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ დასაქმების პროცესი უფრო საინტერესო გახდეს და მოგვცეს საშუალება, რომ დავსაქმდეთ სხვადასხვა პროექტებში. მართე შენი ქალაქი არის ერთ-ერთი წარმატებული პროექტი ჩვენი გუნდისთვის, ასობით ახალგაზრდაა ჩართული ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელების პროცესში, რომლის ფარგლებშიც ეცნობიან მუნიციპალური სტრუქტურის მუშაობას, სხვადასხვა სამსახურებთან აქვთ აქტიური კომუნიკაცია და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია მათი მოსაზრებები და რეკომენდაციები.